11 საუკეთესო იდეის ავტორი ცნობილია სახელოვნებო სპორტისა და ახალგაზრდობის განვითარების ცენტრის მიერ გამოცხადებულ კონკურსში. Კომისიის წევრებმა საუკეთესო აპლიკანტები გამოავლინეს. Რა იდეები წარადგინეს კონკურსანტებმა და როდის გამოვლინდება გამარჯვებული, რომა დევიძე გიამბობთ. რუსთაველი ახალგაზრდებისთვის გამოცხადებული იდეების კონკურსის ფარგლებში კომისიის წევრებმა 11 საუკეთესო იდეა გადაარჩიეს. Აპლიკანტებმა მერიის ხმამათა დარბაზში საკუთარი იდეების პრეზენტაცია გამართეს. მომდენო კვირაში 5-კაციანი კომისია გადაწყვეტს პროექტად ქცეული რომელი იდეა მიიღებს დაფინანსებას რუსთავის ბიუჯეტიდან. ეს ეხება ქალაქ რუსთავში წონე ფესტივალის ასე რომ ვთქვათ ორგანიზებას, რომელიც ყოველწლიურად ჩატარდება და ამ წონე ფესტივალის ფარგლებში ეკომუზეუმის ჩამოყალიბებას, რომელიც ასევე გულისხმობს ეკოსივრცეების შექმნას და ასე რომ ვთქვათ ჩვენი ქალაქის გალამაზებას და პოპულარიზაციას. პრეზენტაციამ კარგად ჩაიარა, ვფიქრობ რომ მოეწონებათ და ველოდები შედეგებს. იდეების კონკურსი სახელოვნებო სპორტისა და ახალგაზრდობის ცენტრის ინიციატივით ჩატარდა, სადაც ნებისმიერ რუსთაველ ახალგაზრდას შეეძლო მონაწილეობის მიღება. საუკეთესო იდეების ავტორებს პროექტების წერისა და მენეჯმენტის საკითხებში ტრენინგი ჩაუტარდათ. გამარჯვებულებს შესაძლებლობა ექნებათ დროებით ახალგაზრდობის ცენტრის საქმიანობას შეუერთდნენ. 53 იდეა შემოვიდა ამ კონკურსის ფარგლებში. პირველ ეტაპზე გადაეჭა 11 იდეა და შემდგომ 11 მონაწილეს ჩაუტარდა ტრენინგი ამ იდეების პროექტად გადაქცევისთვის. დღეს რუსთავის მუნიციპალიტეტის მერიაში მიმდინარეობს კომისია, რომლის წევრებს გადაწყვეტენ, თუ არსებული 11 პროექტიდან რამდენი მათგანის დაფინანსების გათვალისწინება მოხდება 2021 წლის ბიუჯეტში. კონკურსის თემატიკა ეკოლოგიას, არაფორმალურ განათლებას და ახალგაზრდების დასაქმებას ეხება. ცენტრმა ქალაქში არსებული პრობლემების გამოსავლენად გამოკითხვა ჩაატარა. კვლევა მაჩვენა, რომ რუსთაველები ერთ-ერთ მთავარ პრობლემად გადაწყვეტილების მიღების პროცესში ახალგაზრდების ნაკლებ ჩართულობას ასახელებენ. ცენტრის განცხადებით, იდეების კონკურსი ერთ-ერთი ის პროექტია, რომელმაც ეს ნეგატიური ტენდენცია უნდა შეცვალოს.